Story mi gromushorda. Dagupa kwekana, dagupa, dagupa izdaze mi kwana shulo. Ha, ekhla ukule mitsamleb gamuvda onkologiuri var. Цецхлис паси адис самлев, цецхлис паси. ძალიან კარგავს. დიდი ხანი უნდა წასულიყო, წასასვლელიყო საქართველოს თავდაყირა დააყენა. გააატაკა ქართველი ხალხი. რატო წავიდა? ძალიან კაი კაცი იყო, ემუშავა ყოფილიყო. აგერაბას თუმანი ააყვავა, აშენებდა კეთებდა, აღარ დაცადეს კაცს. დროზე უნდა წასულიყო. არაფერი გააკეთა და წავიდა. ველოდოთ კაი ხალხის მოსვლას და კაი რამეს. მეც არაფერს გეტყვით. მარა ამით ჩვენი თქმით არაფერი არ შეიცვლება, თვითონ როგორც უნდათ ისე აკეთებენ. ძალიან კარგად. მადლობა ბიზინა ივანიშვილს, ბევრი რამე გააკეთა ქვეყნისთვის. პოლიტიკინაც ასულა ახლა მისი საქმეა, მისი გადაწყვეტილებაა, მაგრამ ბევრი რამე რომ გააკეთა და ქვეყანას მოუვარა, ეგ ფაქტია. აქედან იქიდან ჯამენ და ეტათ ასე მიხდა რომ უფრო კარგა წავიდე, სანამ არ მოკლენ. ძალიან სწორედ მოიქცა. ძალიან ბევრი რამე გააკეთა, მაგრამ ხალხს რამდენიც გინდა გააუკეთე, მაინც ვერ შეამჩნევს. რამდენი წელი უნდა იყოს, იცოდა რომ ალბათ უნდა წავიდეს, ბოლო-ბოლო არ ერჩევენ მაგას. ალბათ ბოლობადა არის და იმიტომ თათობა წავიდა, აბა რა უნდა ქნას, 10 წელი, 20 წელი ხარ უნდა დარჩეს. ადრე უნდა წასულიყო. როგორ ფიქრობთ, ანუ? აღარ ფიქრობ, შო. რავი, თავისნება იყო ჩემო კარგო. თავისნება იყო და თავისნებით მოვიდა, თავისნებითაც მიდის. და ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ ამდენა ქონებას საქართველოს უტოვებს. რა ვიცი, მე მგონია თავის საქმე და თვითონ უფრო კარგად იცის როგორ მოიქცეოდა და ქვეყნისთვისაც ალბათ მე ვფიქრობ, რომ დამოუკიდებლად მართავს ქართული ოცნება, თვითონ აღარ ჩაერევა და დამოუკიდებლობას ისწავლიან. მე ესე მგონია, უკეთესად, რა ვიცი, ფიქრობ უკეთესად მოიქცა.